აპოსტროფი არის ფრანგული ენის ცენტრი. ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს ფრანგული ენის კურსებს ბავშვებისთვის, მოზარდებისთვის და დასრულებისთვის. ჩვენი სკოლის შექმნის იდეა გაჩნდა 2022 წელს. თავიდან დავიწყეთ მხოლოდ ონლაინ კურსებით მალევე იყო ძალიან დიდი მოთხოვნა ოფლაინ კურსებზეც და ამ იდეამ გაამართლა ძალიან და დღეს უკვე გვაქვს ორივე ფორმატის გაკვეთილები, როგორც ონლაინ, ასევე ოფლაინ, როგორც ბავშვებისთვის, ასევე დასრულებისთვის. რაც მთავარია, ჩვენ გვყავს როგორც ქართველი, ასევე ფრანგი მასწავლებლებიც. ყველა ჩვენი მასწავლებელი არის ძალიან გამოცდილი, დიპლომირებული, საერთაშორისო სერტიფიკატებზე ჟიურის წევრები და გამსწორებლები და ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი რესურსი ჩვენი სკოლისთვის და ჩვენს მოსწავლეებს სწორედ ეს ფაქტორი ეხმარება პროგრესში. სხვა ცენტრებისგან განსხვავებით აპოსტროფში სწავლის პროცესი არის ერთდროულად სასარგებლო, ნაყოფიერი და თან სასიამოვნო. ჩვენი კურსები ადაპტირებულია ყველანაირი სტუდენტისთვის ეს იმას ნიშნავს, რომ მოსწავლეზეა მაქსიმალურად მორგებული, დროის თვალსაზრისით ძალიან მოქნილი გრაფიკები გვაქვს და პროგრამებიც არის ორიენტირებული მოსწავლის საჭიროებებზე. BPN ჯორჯიასთან თანამშრომლობა დავიწყეთ 2023 წელს. ძალიან მიხარია ამ გუნდის აღმოჩენა. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი ასოციაცია ისეთი სკოლებისთვის და ისეთი ბიზნესებისთვის, როგორიც არის აპოსტროფი. პირადად მე BPN-მა მომცა ის, რომ მაქვს თანამშრომლობა და ურთიერთობა სხვა დამფუძნებლებთან, ერთმანეთს ვუზიარებთ ჩვენს გამოცდილებას, ვიღებთ ახალ ცოდნას, ახალ გამოცდილებას, ერთად ვგეგმავთ მომავალ პარტნიორობას, ასე რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ეს კოლაბორაცია. სამომავლოდ ძალიან გვინდა რომ დავამატოთ ახალი კურსები, ახალი სახელოსნოები, ადაპტირებული პროგრამები, ასევე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ პარტნიორობას ფრანგულ სკოლებთან და გვინდა რომ გავაკეთოთ პროგრამები არა მხოლოდ მოსწავლეებისთვის, არამედ მასწავლებლებისთვისაც, რადგან ფრანგული ენის გავრცელებისთვის ორივე ასპექტი ძალიან მნიშვნელოვანია.